რამდენად შეესაბამება პრემიერის სიტყვები, რომ საქართველოში კარგი ბიზნეს გარემოა, სინამდვილე ფონზე როცა ინვესტიციები ასე დრამატულად მცირდება და რა არის მთავარი მიზეზი, რის გამოც ჩვენს ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 15 წლიან მინიმუმზეა. სტუმართან ერთად გავარკვევთ აისეტის უფროსი მკვლევარი დავით კეშელაო შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. დილომშვიდობის დავით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში მოდი ვისაუბროთ რიცხვებზე. რამდენად დრამატულია ეს მდგომარეობა? მე მაყურებელს უკვე უთხარი, რომ 2005 წლის შემდეგ გამოიარეთ უამრავი ასე ვთქვათ გამოწვევა, მათ შორის 2008-2009 წლის როგორც ომი, ასევე ფინანსური კრიზისი და машинац კი არ გქონია ასეთი სიმცირე. რამდენად რთულად არის საქმე? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მართალი გითხრათ, საგანგაშოდ არის მართლაც საქმე, არამხოლოდ იმიტომ, რომ მიმდინარე წელს, ну, წინა წელს ქონდა ასეთი დაბალი მაჩვენებელი, არამედ ბოლო წლების ტენდენციასაც რო გადავხედოთ, კლება არის თვალსაჩინო, რაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, ბოლო პერიოდის კლება შეიძლება პანდემიას დაუკავშიროთ, მაგრამ 2018 წლის და 2019 წლის კლება 17 წელთან შედარებით უკვე პანდემიას აღარ უკავშირდება, უკავშირდება სხვა ფაქტორებს, რომელიც არის ყურადსაღები. წლების განმავლობაში პრობლემად რჩება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემოდინება ქვეყანაში, არასტაბილურია და არადივერსიფიცირებულია წყაროები, საიდან შემოდის ეს ინვესტიციები, რაც პრობლემაა. პრინციპში ეს არც გაგვკვირვებია, ვინც თვალსადენებს ამ ტენდენციას, იმიტომ რომ წინა წლებში გვახსოვს, რომ გაჩერდა მსხვილი პროექტები, ამას აბრალებდნენ. შემდეგ იყო ეს პანამელი ინვესტორის ფაქტორი, რომელიც ინარჩუნებდა გარკვეულწილად რაღაც რესპექტაბულ რიცხვებს და ახლა ესეც, როდესაც ბიზნეს იონიშვილმა უკვე გადასცა ჯგუფ ქართოს საკუთარი აქტივები, ამან გამოიწვია ის, რომ ფაქტობრივად დავრჩით რეალური ინვესტორის გარეშე რიცხვებში, თორე აქამდეც ვიცოდით ხომ გარკვეულწილად, რომ ეს რთული სიტუაცია იყო. მე მინდა კითხო ანაკლიის პორტზე. ალბათ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პროექტი, რომელსაც წესით უნდა შევსო ეს დანაკლისი, რომელიც წლების განმავლობაში ჰქონდა. იწვევს თუ არა მსგავსი ტიპის პროექტები ინვესტიციების შემცირებას? რა თქმა უნდა, იწვევს. ბოლო წლებს რო გადავხედოთ, ჩვენ ხშირად ჰქონდა შემთხვევა, როდესაც ერთთან რამდენიმე მსხვილ პროექტზე იყო დაფუძნებული პრაქტიკულად შემოდინებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა. ალბათ გახსოვთ British Petroleum-ის BP-ის პროექტი იყო ერთ-ერთი პროექტი, რომელიც დიდი წილით გამოირჩეოდა. როგორც კი ეს პროექტი დასრულდა, პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობაც სტატისტიკურ მონაცემებში მნიშვნელოვნად შემცირდა. ამიტომ საქართველოს მსგავსი მცირე ზომის ქვეყნებისთვის ასეთი მსხვილი პროექტები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Ну, ანაკლის პორტი ორი კუთხით არის მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ იმ კუთხით, რომ უცხოური ვალუტის შემოდინების და უცხოური პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემოდინების კუთხით მნიშვნელოვანი პოტენციალი არის განიავებული ამ ეტაპზე, არამედ იმიტომ, რომ ქვეყნის იმიჯზე შეიძლება მოქმედებდეს ნეგატიურად ეს ყველაფერი და მომავალში სხვა ტიპის ინვესტიციების შემოდინებასაც გარკვეულწილად უშლიდეს ხელს. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, რომ მთავრობა მაქსიმალურად მხარი დაუჭიროს და არ შეაფერხოს განსაკუთრებით ასეთ მსხვილ პროექტებს. კი, ჩვენ ნახეთ, რომ თქვენს რომ ტენდერი აუცილებლად შედგება, თუმცა იმ სასამართლო დავების ფონზე და იმ პოლიტიკური დაძაბულობის, რომელიც ამ პროექტის გარშემო იყო, ცალსახად რთული იქნება ალბათ ამ პროექტის ის ბონდი განხორციელება და ახალი ინვესტორის მოყვანა. საინტერესოა ვისაუბროთ ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანია პირდაპირი უცხოური ინვესტიციები. ჩვენ შეიძლება ხშირად ვსაუბრობთ, მაგრამ ზოგიერთმა ჩვენმა მაყურებელმა ბოლომდე ვერ აღიქვას, თუ რატომ ვრეაგირებთ ხოლმე ასეთი, ასე ვთქვათ, მკვეთრად ამ რიცხვის დაცემაზე. კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ, რაში ჭირდება ჩვენს ქვეყანას FDI, ანუ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ასე ძალიან. ორი მთავარი მიმართულება არის აქ გამოსაყოფი. პირველ რიგში პირდაპირი უცხოური ინვესტიციები არის ცოდნის გამოცდილების შემოტანა ქვეყანაში, ამიტომ ენიჭება მას განსაკუთრებული მნიშვნელობა. ჩვენ თუ ავიღებთ თან საქართველოს, სადაც ფინანსებზე წვდომა შედარებით დაბალია და ადგილობრივი რესურსების გამოყენებით გვიჭირს ახალი ბიზნესის დაწყება და განვითარება, ასეთი ქვეყნებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დიდია უცხოური ინვესტორების როლი. გარდა ამისა, პირდაპირი უცხოური ინვესტიციები შეგვიძლია განვიხილოთ როგორც უცხოური ვალუტის შემოდინების წყაროც, რომელიც გაცვლითი კურსის სტაბილიზაციის ვისაც არის მნიშვნელოვანი. Ну, თუ დანახავთ კომპონენტებად დავყოფთ უცხოური ვალუტის შემოდინების წყაროებს, საქართველოს შემთხვევაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. კი, აი, შენი აზრით გასვლით კურსზე რამდენად დიდი იქნება გავლენა მაშინ, როდესაც არც პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არ გაზრდილა და თან ტურიზმი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი იყო ხოლმე ამ მიმართულებით, ესეც არ ვიცით წლის ბოლომდე.
ჩვენამდე რა დოზით და რა დონით აღდგება. Იცით, ძალიან რთულია პროგნოზი გავაკეთოთ გასვლით კურსთან მიმართებით, იმიტომ რომ ამ ეტაპზე სტაბილურობა გასვლითი კურსის დიწილად იმასთან არის დაკავშირებული, რომ ექსპორტის შემცირებასთან ერთად იმპორტიც მნიშვნელოვანი მოცულობით არის შემცირებული და სავაჭრო ბალანსი პირიქით გაუმჯობესებულიც არის წინა წლის მაჩვენებლებთან შედარებით. აი ეს ტურიზმის დანაკლისი, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების დანაკლისი გასვლით კურსში რამდენად აისახება, ძალიან მალე გამოჩნდება იდეაში და როდესაც ეკონომიკა დაიწყებს გაჯანსაღებას და იმპორტის მოცულობა დაიწყებს ზრდას, მე იქნება საინტერესო რამდენად მოხდება დაბალანსება ამ დანაკლისების, რომელზეც ახლა ვსაუბრობ. მთავრობა ამბობს, რომ დაახლოებით მაისში უნდა წარადგინოს ახალმა პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკური გეგმა 10 წლიანი, თუ არ ვცდები, შენ ძალიან რამდენიმე წელია მაკრომიმართულება საკმაოდ აქტიურად ადენებ თვალყურს. რამდენად ქონდა აქამდე ეს მცდელობები უკვე, მე მგონი ეს არაერთი ასე ვთქვათ გამეორება არის და ხშირად იყო ამაზე საუბარი, თუმცა ხელშესახები ამ კუთხით ნაკლებად ქონია. რამდენად აქვს დღეს აზრი აი ამ 10 წლიან გეგმას შენი აზრით, რომელიც სავარაუდოდ უნდა წარადგინოს პრემიერ-მინისტრმა? ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია თუ რაღაც მიმართულებები გვექნება განვითარების, იმიტომ რომ აი როდესაც პანდემიური მდგომარეობიდან გამოსვლა დაიწყება მთელი მსოფლიოს მასშტაბით, პრაქტიკოდ ახალი დღის წესრიგი იქმნება და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია თუ იქნებით აქტიურები და თადარიგს დავიჭერთ და თავიდანვე შევეცდებით, რომ აი ამ გლობალურ დღის წესრიგში რაღაცა ჩვენი როლი უფრო გამოვკვეთოთ. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება თუ სწორად დავგეგმავთ რაღაც მიმართულებებს. საქართველოს შემთხვევაში ძალიან ბევრი მიმართულება და არის მნიშვნელოვანი რეფორმები, აი საჭირო. თუნდაც აი პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს დაუკავშიროთ, ხომ? ბოლო წლებში ხედავდით არის რაღაცა მიმართულებები, რომლებიც აფერხებს ინვესტიციების შემოდინებას. მაგალითად, მუშახელის კვალიფიკაცია, ასევე ფინანსებზე წვდომა და ასე შემდეგ. ხო, ეს პრობლემები არის გადასაჭრელი. ამიტომაც მნიშვნელოვანია რაღაც გეგმის ფარგლებში დროდადრო ეს პრობლემები გადავჭრათ, იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი ხანია ეს პრობლემები გვაქვს, თუმცა რაღაცა ქმედითი ნაბიჯები ამ ეტაპზე არ ჩანს, რომ მნიშვნელოვანი გარღვევა გქონდეს ამ მიმართულებით. ამიტომ მნიშვნელოვანია გეგმა, მაგრამ ახსრულებაც ახს მხოლოდ იმიტომ რომ იმედი ვიქონიოთ, რომ გეგმაზე ხშირად არის საუბარი, მაგრამ რეალურ ნაბიჯებს ნაკლებად ხედავთ ხოლმე. საინტერესოა, რას აქცევენ ყველაზე მეტად უცხოელი ინვესტორები ყურადღებას? ჩვენ არაერთხელ გვიხსენებია პოლიტიკური სტაბილურობა, პირდაპირ სასამართლო სისტემის გამართულობა, თუმცა ხშირად არის ხოლმე, რომ ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ რეალური ფაქტები ნაკლებად მოგვდევს და ახლა ეს ყველაფერი რიცხვებში შეგვიძლია ვნახოთ, რომ ცალსახად ასეა. რამდენად აქვს მნიშვნელობა როგორც პოლიტიკურ სტაბილურობას, ისე სასამართლოს? რა თქმა უნდა აქვს, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან დიდი კონკურენცია, რომ რაღაც ფინანსური რესურსები წამოვიდეს ქვეყანაში. ამიტომ პრაქტიკულად ყველა ფაქტორს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ეხლა პანდემიის დროს განსაკუთრებით გამძაფრებული, იმიტომ რომ ნახოთ მსოფლიოს მასშტაბით პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა მნიშვნელოვნად არის შემცირებული. ამიტომ დიდია კონკურენცია, რომ ეს რესურსი მოხვდეს შენს ქვეყანაში. ამიტომ ისეთ ფაქტორებს, როგორც მაგალითად პოლიტიკური სტაბილურობა და სასამართლო სისტემის მიუკერძვებლობა, განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ეს რაღაც ფუნდამენტური ფაქტორებია ერთ შეხედვით. თუ ესეც დაცული არ არის, პრაქტიკულად წარმოუდგენელია, რომ ინვესტორი დააინტერესოს სხვა მიმართულებებით. და ჩვენთან, მართალი გითხრათ, ბოლო წლებია განსაკუთრებით გამოიკვეთა მაგალითად სასამართლო სისტემასთან დაკავშირებული პრობლემები, განსაკუთრებით ყურადსაღებია ბიზნეს დავები, რომელიც გახდა მითქმა-მოთქმის საფუძველი ბოლო წლების განმავლობაში. ეთან ესეც ალბათ ჩვეულებრივი მომენტია, ხო, როდესაც ერთი ბიზნესმენი ვერ აღწევს სამართალს, ასე ვთქვათ, შემდეგი მან შეიძლება სხვას უთხრას და რაღაც ჯაჭური რეაქცია შეიძლება გამოიწვიოს, ხო, ყველაფერმა. ნუ ეს იმიჯზე მოქმედებს ქვეყნის, როდესაც აჟიოტაჟია და მითქმა-მოთქმა მოყვება რაღაც გახმაურებულ საქმეებს, ეს რა თქმა უნდა ქვეყნის გარეთ მედიაში ცხდება, რაც ინვესტორების ყურამდე წმის. კი, წარმატებულ ქვეყნებზე მინდა გკითხო, რა ბოლო პერიოდში რა ტენდენციებს ხედავთ გლობალური მიმართულებით? საით მიდის მთავარი, ასე ვთქვათ, ფულადი რესურსები და რას აქცევენ უკვე სხვა ქვეყნებში ყურადღებას? არც იქნება ეს ტექნოლოგიური განვითარება, ფინანსური სტაბილურობა, თუ აი რა მიმართულებით ეძებენ ინვესტორები ადგილს, სადაც დააბანდებენ დიდ ნახას? განსაკუთრებით პოპულარული ხდება ბოლო პერიოდში მართლაც ტექნოლოგიების მიმართულება. ხედავთ რომ
упро да упро мети сиахлея, а ми мартулебит, радс, радкомде инвесторы бис урадгеба са циксеус, им тора хеда венок, ертет квази мунке биани ми мартулебе бис ореде сариста. Са интересува рогори икнеба чвен наири квекнез роли, а ми мартулебит, роде сац, практикуват, хо, ну, чана сахован этап зия, ес ми мартулеба сакартвелосту, и сами том, рамденат икнеба ес ми мартулеба сакартвелосту, и срагац хелше сахеби уахло ес момал, что ты арго сортули, ртули садкмелия. Кей, а еще я магалта Теслас магалице ухедаут холмером Германия да Чинети факт обрывает холла наир пиробас укмни, а не мистус Илон Масксром сакутар кахана, сакутар кое-канашира гахснес кархана да сак мусадами я не бида. Шемо итано сис гамутти лебаромелис момоли албат хутиат Теслискан булбаши икнебам далиам тавари. Минда болок итхва даги суарогори арис прогнозе биту асе кагзелда да клебатс Лебедь тенденция, что иначе у нас садам до шесть леба мы видит. Марта легит храт укует залиян, чем цире фулия, мы не были, а мы же мета тра, чем рогор, чем цире вару и цирам дам дам тар. Шесть азлевали, маграм, а ну прогноз гаке тебе артули, я им тара чвен рогор цукое могах сене, тамок иде буливар, тагат пскул проекте взером. Мельц хорцил де бода, а кам деда было периодчи накле бабагу, кусим нишнело. А ну гамо савали мани сарис пскули проекте би. А мы табзе гамо савали мани пскули проекте би я на ганса кутребит им пиро бепши родесат. Им пиро бепши ра пиро бепши сакартвелуа, хо а ну магали тат капиталис базари накле бад ганми таре булия, финансе взе хелми сабстома ба проблемурия, магали долларизацит гамо ирчева кое. Ана, амдроз дидим ништо бе енчеба, ше дарбит пскул проектепс, ромлис мозидвашиц тхевандел этапзем, таробис роли арис ништелован. Минимум хелшец обис кутхит, гарант оратро тармодге сахамцифо инфраструктура гамартос, да се шемде гамитом, мети активруба. Ибат, ана, зален дидим адлова, са интересу саубристу, са исети, супросим клевари, Давид Кешелова, и очу ентан стумрат.